Tuzim akcia albat upro bav esets albat upro bavshori ragats ari iqo imtoro estate mkviara sinamdvilesh da nu რაგე ტუზიმ აქციება ეს სტატე იყავი ავირჩიებს ფსევდონიმი რაღაც თითქოს მეძლიერა ეს ფსევდონიმი რა და რატომ მეძლიერა არ ვიცი რა და სახელთან არ მიდოდა ერთი ის ყოფილიყო რა ერთი სიტყვა და რაღაც სახელი და გვარები დავირქვით რაღაც რა როგორც კარტი მაღალია მაგალითად ან მაქცია ძლიერი თუ რაღაც ბავშვობაში ალბათ ესე ფიქრობია ჩემი აზრით საქართველოში მუსიკა განვითარებადი არ არის. უბრალოდ კიდა დააკეთებ. ანუ მუსიკა კი იყვარს დააკეთებ. მე ამით შემოსავალს ვიშოვი, მაგალითად როგორც საზღვარგარეთ არის და ლეიბლი აიყვანს და ვარსკვლავი ხდება, ეგრე არ არის. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ვერ დავინახე ჯერ, ვისაც ვიცნობ საქართველოში აბსოლუტურად, ანუ რაღაც ლეველზე მივედით. მივედით და მორჩა რა. საქართველოს არ გაძლევს საშუალებას რომ მუსიკით, უბრალოდ მუსიკით იცხოვროს. ძალიან რთული ერთეულები შეიძლება, კი, მაგრამ ანუ ფართემასები ესე ვერ იცხოვროს, არ არსებულია რა. სხვა რაღაც უნდა აკეთოს. ჩემი შემოსავლის წყარო ალბათ უფრო ვიდეოა, ვიდრე მუსიკა. რეალურად ჩემთვის სამუშაო გარემო ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე მიყვარს თემშვიდა. ყოველთვის უსმენ დაბალ ხმაზე ერთ-ერთ დამუშავების დროს გჭირდება რომ აუწიო რომ გაიგო ხო ხდები ყველა სტუდიური მონიტორები არ აქვს ტექსტის წერას გააჩნია შეიძლება ისეთი სიმღერა იყოს რომ ერთ საათში დაამთავროთ მაგალითად დაწერო უბრალოდ და შეიძლება ჩაწერო რაღაცეები ჩაასწორო შეიძლება მანქანაში ვიჯდე და რაღაც მელოდია მომესმოს აი ჩათვალე რომ აი 10-15 წამის ამბავია და ავყვე რაღაც სიტყვები გავიქნიო ჭალებში და დავიმახსოვრ ჩავინიშნო ან რაღაც მაგდაგვარი და მოვიდე მთლიანი სიმღერა შეიქმნას მაგის ბაზაზე რა. მოკლედ რაც შეეხება წერას, შემიძლია უცბად აეხლა რაღაც მონახაზი გავაკეთო და სპეციალურად დილის ტალღისთვის ჩავწეროთ. Yo. დილიდან დილის ტალღისთვის ეს ახლის დასაწყისია, ეს არქი ჩემი შენია, აჯარის ტელევიზია. ვუფ ადამიანების ტკივილი გადმოცემ. მაგალითად ვიღებ ორ ადამიანს, პერსონაჟებს და იმათ ისტორიას წერ. და უკვე გამოსა ნამდვილი ისტორია, ანუ არა ნამდვილს ვერ გავაკეთებ რა. აი ადამიანის შინაგანი მინდა გადმოცემ ხოლმე და რაღაც მისი გულის ტკივილი და ასე შემდეგ. 70% მსმენელის თანხმედა არ არის. ეს ჩემ პირად ვამბობ ჩემ პირად მუსიკაზე, იმიტომ რომ მე რაღაც ისეთი შეიძლება ფსიქოლოგიური ტრეკებიც მომწონს და აქედან გამომდინარე არავის არ უნდა რაღაც პრობლემას უსმინოს, იმიტომ რომ მაგ სიმღერით ვერ გაერთობი აუცილებლად, უნდა უსმინოთ. ხელოვნებას ძალიან ცოტა დრო ეთქვა საქართველოში, ფიქრობ და სანამ ეს არ გამვითარდება და ანუ ხელოვნება რაღაც აი საზღვარგარეთ როგორც არის რაღაც სხვა რაღაც უჭირავს ხო ხდები თუ ეგრე არ იქნება ვერანაირად ვერ განვითარდება მუსიკა მით უმეტეს რამოდენიმე ეს საქე იყოს იმერა მაგრამ ყველაფერი არ არის რა ესე თან ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი არსებობს საქართველოში და ვერაფერი აი როგორც ვამბობდი რაღაც ლეველზე მიდიხარ და მე შეერდები იმიტომ რომ ის იქით არ არის რა არ არის ლეიბლი არ არის ეს ანუ სადაც არ უნდა მიხვიდე აზრ და დატრიალდი რადიოში ბორჩო მე არაფერი